მოგესალმებით. მინდა გესაუბროთ და უფრო სწორად, მინდა გავაგრძელო საუბარი ისეთ შესანიშნავ ინსტრუმენტზე, როგორიც გახლავთ Adobe Spark. Adobe Spark-ის შესახებ ჩემს YouTube არხზე განთავსებულია ორი ვიდეო ინსტრუქცია. ეს ინსტრუმენტი ძალიან მრავალფეროვანია. ამ ინსტრუმენტის გამოყენებით შესაძლებელია სხვა და სხვა რესურსის შექმნა. აი მე გიჩვენებთ ახლა იმ ვიდეო ინსტრუქციებს, რომელიც ეხება Adobe Spark-ს და თქვენ შეგიძლიათ ეს ნახოთ, ესე იგი ჩემს YouTube გვერდზე. აგერ ერთი აი ნახოთ Adobe Spark-ი საინტერესო ფოტოკოლაჟის შექმნა და მეორე Adobe Spark-ი ვიდეოს შექმნა. ამჟამად კი მინდა გესაუბროთ იმის შესახებ, თუ როგორ შექმნათ ამ ინსტრუმენტის გამოყენებით თქვენი ვებგვერდი. ძალიან მარტივად. იმისათვის რომ შექმნათ თქვენი ვებგვერდი Adobe Spark-ის გამოყენებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა გადახვიდეთ ამ ვებგვერდზე, ნაკრიფოთ საძიებო ველში adobe.com. აქ როგორ ხდება რეგისტრაცია მე ჩემს ვიდეო ინსტრუქციებში? უკვე ახსნილი მაქვს, მაგრამ მაინც შეგახსენებთ ძალიან მოკლედ. აქ რეგისტრაცია საჭირო და ეს რეგისტრაცია ძალიან მარტივად შეგიძლიათ გააკეთოთ Gmail-ის გამოყენებით, Gmail-ის ანგარიშის გამოყენებით და მოკლედ არ წარმოადგენს ეს არავითარ სირთულეს. აი ესე იგი ნახეთ, აი ეს ინსტრუმენტი გჭირდებათ, express.adobe.com, რომელსაც მოიძიებთ აგერ აი აქ. აი ასე. ეს გახლავთ Adobe Spark-ი. აქ არის განთავსებული ჩემი სხვადასხვა რესურსები. აი ესე იგი ვასკაპებ Relax Projects. და აი პლუს ღილაკი, ანუ ახალი პროექტის შექმნისათვის გჭირდებათ დაწყება აი ამ პლუს ღილაკზე. და აქ ნახეთ, ესე იგი როგორი მრავალფეროვანი რესურსის შექმნა შეიძლება. აი ძალიან კარგად ჩანს უკვე აქ რა შეგიძლია შექმნათ აქ. ესე იგი Facebook-ის პოსტის სტილში გვერდი, ლოგოები, კოლაჟი და აი ვებგვერდი, რომელზედაც ვსაუბრობთ ამჟამად, აი ვებ-პეიჯ ამ რილაქსაც გაპებთ. შემდეგ ძალიან მარტივად დავარქვათ სახელი ამ ჩემს ვებგვერდს. იყოს ასეთი მაგალითისათვის, ცოტით ქართული, შეგიძლიათ რა თქმა უნდა თავისუფლად გამოიყენოთ ქართული ენა. იყოს ასეთი ვებგვერდი, ისტორიის სწავლება ტექნოლოგიებით. და აქვე ესე იგი იყოს პატარა ახსნა. მაგალითისათვის არა აქვს ახლა მნიშვნელობა, რაც დავწერთ, იყოს ასე. აი ასე. ჩემი აქტივობები. მოკლედ, არ თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ მოახდინოთ, ნახეთ. გთავაზობს, რომ ფონური სურათი შემოვიტანოთ, და თუ დავაწკაპებთ ამ ღილაკს, დავაწკაპოთ. აი თქვენ შეგიძლიათ აქვე მოიძიოთ, ნახეთ რამდენი საშუალება არსებობს ამისათვის. აქვე შეგიძლიათ მოიძიოთ აი ამ search ღილაკზე და ლუპაზე დაწკაპებით. ასევე Adobe Spark-ში
და სხვადასხვა აი თქვენ წარმოვიდგინეთ შეგიძლია შემოიტანოთ რეზურსები თქვენი Google Drive-დანაც კი, აი Google Drive-დან. მაგრამ ამ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვაფერნოთ და შეგვიძლია აქვე არის თემებიც, მაგრამ ჯერ შემოვიტანოთ სურათი, რაიმე სურათი. და შემდეგ ნახოთ თემები როგორ მუშაობს. აი, იყოს ეს, აი ასე. კი ბატონო. აი. აი თუ თემებს დავაწყაპებთ. აი მოსინჯოთ რამდენიმე მათგანი და ნახოთ როგორ მუშაობს თემა. აი ასე შეცვალა. აი ასე. და იყოს აი ასე მაგალითად, აი ასე. აჰა, აი ასე. აი უკვე მზად არის ესე იგი სახელწოდება, პატარა განმარტება და შემდეგ უკვე ვიწყებთ შექმნას. რა შეგვიძლია გავაკეთოთ? Ну, შეგვიძლია ვიდეოები შემოტანა, რა თქმა უნდა, ჩვენი რესურსის საკუთარი ვიდეოები თუ გაქვთ, რა თქმა უნდა, და ასევე YouTube-დან MBD კოდის საშუალებით შეგიძლია შემოიტანოთ. მოდი დავაწყაპოთ ვიდეოს. აი, და აქ უნდა ჩასვათ. ნახეთ. აი, ხო ეს როგორ ხდება? ძალიან მარტივად იყოს, აი აქედან ავიღოთ რომელიმე ვიდეო ავარჩიოთ, თუ არა აქვს მნიშვნელობა ეხლა რაც გინდა იყოს ეს. აი, თქვენ შეგიძლიათ ეს შემოიტანოთ აი ასე ამ ვებმულის საშუალებით. და ასევე ნახეთ, თუ დავაწყაპებთ ღილაკ შეა, აი MBD კოდი. თუ MBD კოდით გვინდა შემოტანა, კი ბატონო. აი ვახდენთ აი ამის კოპირებას, დავაწყაპებთ ღილაკ კოპი. და ეს უკვე კოპირებულია, შემდეგ ვბრუნდებით. და აი აქვს ავთ ამ დაკოპირებულ MBD კოდს. და შემდეგ ვაწყაპებთ. ხო, მოგლით შეგვიძლია რომ შემოვიტანოთ პირდაპირ ბმულით, ციტუტით დაუბრუნდეთ უკან და შემოვიტანოთ ბმულით. აი ასე. აი აქედან. აი აი ასე. და დამატებულია ვიდეო, როგორც ხედავთ. თქვენ შეგიძლიათ კიდევ მეორე ვიდეოს დაამატოთ და ასე თუ ეს თქვენზეა დამოკიდებული, რა გსურთ, რისი გაკეთება გსურთ. შემდეგ ნახოთ სურათების შემოტანა, რა თქმა უნდა, აქ შეგიძლიათ შემოიტანოთ არაერთი სურათი, უამრავი სურათი შეგიძლიათ შემოიტანოთ. აი აქაც როგორც წეღან აღნიშნე, აქედან შეგიძლიათ მოიძიოთ თქვენთვის სასურველი სურათები და საკუთარი სურათების გამოქვეყნება ხდება აი ამ ღილაკზე დაწყაფებით, upload photo. და აი აქედან ნახოთ ერთად შემოვიტანოთ ახლა ეს სურათები. იყოს ასე. ხო, და შეგიძლიათ აქ ნახეთ. ახლა ეს სურათების განლაგება როგორი შეიძლება იყოს? ნახეთ, აი აქ არის სხვადასხვა ვერსიები, სხვადასხვა ვარიანტები. აი ესე, ესე იგი აი ასე. თუ ამას დავაწყაპებთ, იყოს პირდაპირ აი ასე, მაგრამ ნახეთ. აი ასედაც შეიძლება შემოტანა. ასედაც შეიძლება შემოტანა. და მოკლედ, რა თქმა უნდა, კიდევ ესე იგი თავაზობთ სხვადასხვა ვარიანტებს. Ну, თუ არ მოგწონთ სურათი, რა თქმა უნდა, აქვე შეგიძლიათ მისი წაშლა. აი
და ნახეთ როგორ შეგვიძლია კიდევ. აი, აქ შეგიძლიათ აირჩიოთ, ესე იგი, როგორ განლაგდეს თქვენი შემოტანილი სურათები. აი ესეთი თუ დავაწყაპებთ, ესე იგი, აი ასე განლაგდება და გიჩვენებთ როგორ განლაგდება ეს სურათები. აი დაუბრუნდეთ უკან და ნახოთ კიდევ რა ვარიანტებია. ნახეთ. აი glide show. აი ასე რომ იქნება განლაგებული. და აი ავირჩიოთ ახლა აი ეს და შემოვიტანოთ სურათები. აი ასე. უამრავი სურათი შემოტანა შეგიძლიათ. და მე ახლა შემოვიტან სურათებს. შემდეგ იყოს აი ეს, ხო არა აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა. კიდევ რა თქმა უნდა შეგვიძლია შემოვიტანოთ აი ასე. და შემდეგ ვაწკაპებთ save ღილაკს, რომ შეინახოს ჩვენი შემოტანილი სურათები. აქვე შეგიძლიათ რა თქმა უნდა გავუკეთოთ სახელწოდება, ამ პატარა ახსნა ამ შემოტანილ სურათებს. თქვენზეა დამოკიდებული ეს, როგორც გსურთ. აქვე შეგიძლიათ შეამოწმოთ თუ როგორ გამოიყურება უკვე წინასწარ, როგორ გამოიყურება თქვენი ვებგვერდი preview ღილაკზე დაწაპებით. მოდი ნახოთ. ახოთ, აი ასე გამოიყურება. აი ასე გამოიყურება. რა თქმა უნდა, ახლა ესე იგი თქვენ ნახეთ, ამის გადიდება არის შესაძლებელი დათვალიერებისას. და ასევე რა თქმა უნდა, დაუბრუნდეთ სამუშაო გვერდზე. აი აქ მაგალითად თქვენ შეგიძლიათ მოახდინოთ რედაქტირება. აი ამ ახლა რედაქტირებაში რა იგულისხმება? ამ შემთხვევაში მისი განლაგება. აი დავაწყაპოთ ღილაკს edit. და ან შეგიძლიათ შეცვალოთ ეს ვიდეო და ესე იგი ან არ შეცვალოთ. ეს თქვენზეა დამოკიდებული რა თქმა უნდა. შემდეგ ვაგრძელებთ მუშაობას. რა თქმა უნდა შეგიძლიათ შემოიტანოთ ტექსტი. ტექსტი, ჩვეულებრივი ტექსტი. აქ რა თქმა უნდა, აქ არის არჩევანი, ტექსტი როგორი გინდათ, ეს როგორი შეიძლება იყოს ტექსტი. მოდი ვსინჯოთ რაიმე ტექსტის შემოტანა. თქვენ თუ გინდა დიდი ფორმატით ტექსტის შემოტანა, რა თქმა უნდა, აი ასე H პირველად დააწყაპებ, თუ უფრო შედარებით მცირე ზომის გინდა რომ იყოს ტექსტი H2 დააწყაპებთ. და ასე შემდეგ. ეს თქვენზეა დამოკიდებული როგორი ტექსტის შემოტანა გსურთ. შემდეგ შეგიძლიათ შემოიტანოთ დაამატოთ ღილაკი. ეხლა რა მოიაზრება ამ ღილაკში? აი მოდი დავაწყაპოთ და ნახოთ. აი დავაწე ასეთ რამეს, ესე იგი ჩემი ვიდეო ინსტრუქციები. ეს ასე ჩემი ვიდეო ინსტრუქციები. ჩემი ვიდეო ინსტრუქციები. და რა თქმა უნდა, უნდა შემოვიტანო ბმული აუცილებლად ამ ჩემი ვიდეო ინსტრუქციების. და ამ შემთხვევაში მე გადავალ ჩემს YouTube არხზე. აი ასე გავხსნი ჩემს ვიდეო ინსტრუქციებს მოსახერხებლად. აი ასე. შემდეგ რა თქმა უნდა, დავაკოპირებ აი ამ ბმულს. შემდეგ დავბრუნდები აი აქ ჩავსავ ამ ბმულს. და ახლა ეს ბმული, ეს ღილაკი როგორ მინდა რომ განთავსდეს, ცენტრში, მარცხნივ თუ მარჯვნივ? აი აქედან ვარჩევთ ამას, იყოს ცენტრში. და შემდეგ ვაწკაპებ save ღილაკს. აი ასე. ნახეთ, შეიქმნა ღილაკი, რომელზე დაწკაპებითაც პირდაპირ გადახვალთ თქვენს რესურსებზე. ახლა ამ შემთხვევაში მე გამოვიყენე ჩემი YouTube არხის ვიდეო რესურსი.
თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი თქვენი რესურსი, სადაც გაქვთ განთავსებული, ან თუ გაქვთ რაიმე ბლოგი, შემოიტანოთ აი აქ ღილაკით თქვენი ბლოგი და ასევე ნებისმიერი სხვა სახის რესურსი, რომლებიც განთავსებული გაქვთ ონლაინ სივრცეში. აი მოდი გავსინჯოთ ახლა როგორ მუშაობს ეს, აი დავაწყაბოთ ღილაკს პრივიუ. აი და ნახოთ ახლა ეს, აი ნახეთ როგორ მუშაობს. აი ასე მუშაობს, ძალიან კარგად. დაბრუნდეთ უკან. გადავიდეთ სამუშაო ვერსიაზე. და კიდევ რა შეგვიძლია გავამატოთ. პრინციპში ყველაფერი უკვე მოგახსენეთ. სურათის შემოტანა, ტექსტის შემოტანა, ღილაკის დამატება, ვიდეოების შემოტანა და რა თქმა უნდა, იმის შერჩევა. თუ როგორ შეიძლება განალაგოთ თქვენი სურათები, რა ფორმით, რა სახით შეიძლება განალაგოთ, როგორ შეგიძლია შეარჩიოთ თემა და მოკლედ აქვე სხვათა შორის შეგიძლიათ შექმნათ თქვენი საკუთარი თემაც და მოახდინოთ მოდიფიცირება თქვენი თემების, მაგრამ ეს უკვე ფასიან ვერსიას გააჩნია. Ну, адრე მაქვს ნათქვამი ჩემს ვიდეო ინსტრუქციებში Spark-ის შესახებ, რომ Spark-ს აქვს ფასიანი ვერსიაც, მაგრამ აქვე კიდევ დავამატებ, რომ უფასო ვერსიას აქვს შესანიშნავი შესაძლებლობები და არანაირად არაა საჭირო მაინც და მაინც ფასიან ვერსიაში მუშაობა. როგორ გავაზიაროთ ჩვენი ვებგვერდი? ძალიან მარტივად. აი ნახეთ, ღილაკის შეარ ვაწკაპებთ. აი ამ ღილაკს და შემდეგ ვაწკაპებთ აი ამ პირველ ღილაკს publish and share link. აი ასე. აქ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ მისი სახელწოდება, ავტორი, ვინ არის, ასევე შეგვიძლია რომ ესე იგი ავტორი გამოჩნდეს თუ არ გამოჩნდეს, თუ ესე იგი აი ამას ჩავთავთ, მაშინ რა თქმა უნდა ავტორის სახელი და გვარი და სურათიც გამოჩნდება და აქვე ვარჩევთ კატეგორიას, რა კატეგორიისა არის ჩვენი ნამუშევარი, რომელ კატეგორიას მიეკუთვნება იყოს მაგალითად education, აი ასე. და შემდეგ ვაწკაპებთ ღილას create link. დაველოდოთ, აგერ გამოგვიტანა კიდევაც. ჩვენ თუ გვინდა პირდაპირ აქედან გავაზიაროთ რომელიმე სოციალურ ქსელში, მაგალითად Facebook-ში, Twitter-ში, Google Classroom-ში, Teams-ში, შეგვიძლია ავიღოთ MBD კოდიც და MBD კოდი განვათავსოთ თუ გაქვს რაიმე ბლოგი ან ვებგვერდი და ასე შემდეგ. თუ არადა მარტივად, აი შეგვიძლია ავიღოთ აი ეს ბმული, აი აქედან copy ღილაკზე დაწკაპებით და კოპირებული ლინკი, აი ნახოთ როგორ მუშაობს ეს ლინკი. აი საძიებო ველში თუ განვათავსებთ ამ ბმულს და შემდეგ გადავალთ ამ ბმულზე, ნახეთ, აი პირდაპირ გამოიტანს ამ ვებგვერდს, ჩვენს მიერ შექმნილს, რომელიც აი ასე მუშაობს. დაბრუნდეთ უკან, კიდევ ნახეთ, აქვე არის კიდევ აი ეს ღილაკი present. ანუ ამ შემთხვევაში აი საჩვენებელი რეჟიმი კი არა და აი preview ხომ არის ეს საჩვენებელი რეჟიმი, მაგრამ აი presence თუ დავაწკაპებთ, ნახეთ რა მოხდება. ანუ აი როგორ გაზიარდება მთლიან ეკრანზე ეს ჩვენს მიერ შექმნილი ვებგვერდი. მოკლედ როგორც ხედავთ, ძალიან მარტივად ხდება ეს ყველაფერი. არანაირ სირთულეს არ წარმოადგენს. ეს გახლავთ ყველაფერი, რისი თქმაც მინდოდა ძალიან მარტივად ვებგვერდის შექმნის შესახებ. გისურვებ, წარმატებებს.